მოგესალმებით ვიდეო ჩემოდვით ფასებო. მინდა გითხრათ, რომ დღევანდელი ფილმი ეძღვნება ჩრდილოეთ ამერიკის იხვების ერთ-ერთ ყველაზე თვალსაჩინო და ულამაზეს წარმომადგენელს სახელწოდებით უდ დაკ. მას ხშირად კარალაინ დაკსაც უწოდებენ და მისი ქართული სახელწოდებაა მეხეური იხვი. მეხეური იხვი გავრცელებულია დაჭაობებულ ტყეებში ან ისეთ ტბებში და წყალსაცავებში, რომლებიც გარშემორტყმულია ფოთლოვანი ბებერი ტყით. მათი ასეთი საარსებო პირობები დაკავშირებულია იმასთან, რომ ისინი ბუდეს აწყობენ ხის ფუღუროში. დაწყვილება იწყება ზამთრის ბოლოს და მთავრდება აპრილის პირველ ნახევარში. დაწყვილების დამთავრებასთან ერთად ისინი წყალსაცავის მახლობლად ყოველობენ ფუღუროს, სადაც მდედრის ხრიდან 15-მდე კვერცხ დევს და იწყებს 28-35 დღიან ინკუბაციას მამრის გარეშე. ახლად გამოჩეკილი ბარტყები ერთი დღის შემდეგ მორიგეობით ტოვებენ ფუღუროს გადმოხტომის გზით და დედასთან ერთად მიემართებიან წყალსაცავისკენ. აქ ისინი დამოუკიდებლად იკვებებიან დედის მოპოვებულების ხეს და სრულ დამოუკიდებლობას ისინი დაახლოებით 6 კვირის შემდეგ აღწევენ. მამრი ახალგამოჩეკილების ზრუნველობაში არ მონაწილეობს და ჯერ კიდევ ინკუბაციის პერიოდში იწყებს განმარტოვებით ცხოვრებას მომავალ შეჭრილებამ. აი ძალიან მოკლედ, რისი მოყოლაც მინდოდა ამ უშვენიერესი იხვის შესახებ. მეხეური იხვი ძალიან განსხვავდება თავისი ხმოვანებით ყველა სხვა დანარჩენი იხვებისაგან და მისი ამოცნობა ძალიან ადვილია. აი თქვენ მოისმინეთ, როგორი წრიპინა ხმა აქვს და პერიოდულად წამოიყენებს ხოლმე. სხვა აყანა იხვებისგან მეხეური იხვი არამარტო სილამაზე გამოირჩევა, არამედ მოიგებული ხმითაც. ფილმის გადაღებისას შემხვდა ისეთი წყვილი, სადაც მამრი დანომრილი გოლით იყო და უკვე ფილმის მონტაჟის დროს შესაძლებელი გახდა ნომრის ამოკითხვა. შემდეგ სპეციალური ვებგვერდის საშუალებით ნომერი გავაგზავნე ორგანიზაციაში, სადაც ხდება დარგოლილი ფრინველების შესახებ ინფორმაციის შენახვა და გავრცელება. ჩემ და სასიხარულოდ ორგანიზაციამ გამომიგზავნა სრული ინფორმაცია ამ იხვის შესახებ. ვიდეოში ხედავთ, რომ ამრი დარგოლილია 2019 წელს ნიუ-ბრანსვიკში, 2 ოქტოს მახლობლად და დაბადებულია 2018 წელს. შესაძლებელია ცოტა ადრეც. რუკაზე ნაჩვენებია, რომ იგი დავაფიქსირე დაბადების ადგილიდან 1000 კილომეტრის მოშორებით. ფილმიდან ნათლად ჩანს, რომ იგი დაწყვილდა აქ და გამრავლებისთვის ემზადება. ამ აღმოჩენისთვის ორგანიზაციამ მადლობა გადამიხადა და გამოიგზავნა აღმოჩენის დამადასტურებელი სახელობითი სერტიფიკატი. იმის გამო, რომ იხვები ძალიან ფრთხილი ფრინველების რიცხვს მიეკუთვნებიან, მათი გადაღება მიპარვით შეუძლებელია. ამიტომ ფილმი გადაღებულია ჩასაფრივი. თავდაპირველად მივაკვლი მათ კვალს, დავწუნდი, რომ ისინი ხშირად სტუმრობენ ამ ადგილს და ჩაუსაფრთი სპეციალური შესანიღი კარვის საშუალებით. ხედავთ, რომ ამ მეთოდმა თავის შედეგი გამოიღო. ახლა შეგიძლიათ ფოტოები დაათვალიეროთ, დატკბეთ ამ იხვის სილამაზით. ვადმოთ ყურადღებისათვის.